როდესაც ღამის თევა მომიწევს, რაღაც ძალიან რთული ადრენალინით და ენერგიით და ემოციურად დაფიტული გამოდიხარ და ფიქრობ, რომ აი ეს დაღლა, ეს ნერვები ღირდა ამად, ხო, ეს ხო რაღაც წარმატება ან შემოსავალი, ხო, სხვა გზითაც შეიძლება და გეშევა და ღამე არ გეთენებინა და ეს არ გენერირებულა ამდენით, ხო? მაგრამ არის ის, რასაც შეც მე, ასე ვთქვათ, თვით რეალიზაციას პოულობ ამ საქმეში. ის რო თითქოს რაღაცას ქმნი. არ არის ეს უბრალოდ რო რაღაც გაჭერი დახურე, თითოეული ოპერაცია ფაქტიურად არის თითოეული სპექტაკლი, თითოეული რაღაც ხელოვნება. გამოსვლისას უკვე სიმშვიდე გეუფლება და ყოველგვარი ენერგიის თან და ასე ვთქვათ ემოციებიდან გამოფიტული ვარ მე. იმიტომ რომ ალბათ მთელი ეს ენერგია, ემოციები იმ 5 საათში ამ შემთხვევაში და ზოგადად დანარჩენ ოპერაციებზე იქ იხარჯება. 17 წლის განმავლობაში შეიცვალა ეს განცდა. ადრე უფრო ეიფორია მეუფლებოდა ხოლმე წარმატებული ოპერაციის შემდეგ და უფრო მეტად მიხაროდა, რომ ეს გავაკეთე, კარგი გამოვიდა რაღაც და დღესდღეობით ეს ჩეულებრივი ამბავად იქცა და შესაბამისად პირიქით უფრო მეტად თვითკრიტიკული ხარ და ყოველ რო გამოვიდიო ოპერაციიდან იმაზე ვფიქრობ, აი ისი გაუმჯობესება შეიძლება შემდეგისთვის. ნეიროქირურგისთვის ალბათ ორი რამ არის მნიშვნელოვანი, არა სამი ალბათ. ერთი ლოგიკური აზროვნების უნარი და მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის სამი გამზომილებიანი აზროვნების უნარი, რომ შეეძლოს სიფრთხეში რამდენიმე სტრუქტურას შედავდეს ხოლმე და აქედან უკვე სამ განზომილებაში გონებაში წარმოიდგინოს რა სად უნდა იყოს და მესამე ხელი. ხელი, ანუ უნდა შეეძლოს ნატიფი, გულმოდგინე და ასე ვთქვათ წყნარი მუშაო. მეტი წლის ვიყავი ჯერ კიდე სკოლაში და თავი 2000 წელი იყო და მე ვფიქრობ რომ მე მაშინ ძალიან ბავშვი ვიყავი იმისთვის რომ ამერჩია პროფესია. მახსოვს მამამ მითხა რომ რაც არ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაშიო, სულო დაინგრესა და იქცეს ქვეყანაო, მაინც კარგი ექიმი ყოველთვის საჭირო იქნებაო. ჩემი შინაგანი გარემოდან გამომდინარე იყო რომ ნევროლოგია მეჩვენებოდა ნამდვილად ძალიან საინტერესო დარგად, სადაც რაღაც ბევრი მოცემულობა გაქვს და რაღაც უნდა გამოიცნო დასკვნამდე უნდა მიხვიდე, დიაგნოზი უნდა დასვა. ქირურგიას ეს უბრალოდ იმიტომ რომ მიყვარს ჩხეკედელაობა და რაღაცების გაკეთება, აშენება, ძელწვა, ხატვა და ასეთ რაღაც ხელით რაღაცების კეთება მიყვარს. და მაინც ხელოვნების კეთება. ხელოვნება სინთეზი არის ქირურგია. ალბათ როგორ არის ისიც რომ ვინ როგორ უყურებს ამ საკითხს, ყველაფრიდან შეიძლება ალბათ ხელოვნება შექმნა თუ ეს გინდა და თუ ამისკენ ხარ მოწოდებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ როგორც განაკვეთი ასევე ნაკივიც ესთეტიკურად კარგი და სწორი იყოს და რაც შეიძლება პატარა იყოს და რაც შეიძლება მე პაციენტს არ დაეტყოს რომ ოპერაცია აქვს გაკეთებული. დედამიწის ზურგზე არის და როგორ უნდა მომხდარიყო ეს რომ საქართველოდან წასულიყო ვინმე გერმანიაში და დაეწყო იქ უცხოზე გემად მუშაობა. აი 2000 წელს ჩავედი დეკემბერში და 5 წელიწადში უფროსი ექიმის მოვალეობის შემსრულებლის თანამდებობა მომცეს, მიუხედავად იმისა რომ გერმანული ექიმ სპეციალისტის ლიცენზია ჯერ არ მქონდა აღებული. ცივწყალში რო ჩააგდე ფუცი ადამიანს და ხელებს და ფეხებს რო იქნებს რო გააკვი, ასე ვთქვათ, გაცურავს, ცურვაც რო არის, მაინც გაცურავს.
და მე თუ ხშირად უცხო სამცხეში მე ისწავლეს თვითონაც ცურვას ალბათ ეს მომენტი იყო რაც დამეხმარა იგივე გერმანელებისგან განსხვავებით რომ ისინი იმათვის ჩეული თბილი წყალი იყო იქ და ხელს ნაზად უსვებდნენ როგორ სასწავლეს ისე და მე რაღაცეების ალბათ მოფიქრება მომიცია რომ მათ დავწეოდი ცურვისას და უცებ რაღაცა ალბათ უკეთესად მოვიფიქრე ეს თავი განსხვავება რა არის ისეთ გერმანიაში ისე რომ ამთავრებ და რო ასე ვთქვათ, უმცროს ექიმად მუშაობას იწყებ, ხელფას გიხდიან და უკვე ექიმად გაღიარებენ. და ეს სახელმწიფო თავის დიპლომს პატივს ცემს და ყველა არავის არ აძლევს ექიმის დიპლომს. და თუ მიცა ექიმის დიპლომი, მაშინ უძახის კიდევაც მას ექიმს და აძლევს კიდევაც საშუალებას პაციენტთან ურთიერთობის. და საქართველოში დღემდე 6 წლის სწავლების მერე დიპლომირებული სპეციალისტ ანუ ექიმსაც არ უწოდებთ ამ ხალხს, მერე რეზიდენტურაში ფაქტიურად არაფერს უფლებას არ ვაძლევთ ამ ხალხს და რაღაც მინიმალურ ვითომ სწავლას უძახით ამ რეზიდენტურას და კიდე კაპიკებს ვაძლევთ ამ ნიჭიერ ხალხს. თავიდან მე ჩავედი ქალაქ რეპინკაუზენის ნეიროქირურგიულ განყოფილებაში, რომელიც ბოხუმის რურის უნივერსიტეტის სასწავლო კლინიკა იყო. და იქ დავხელოვნდი და გავიარე ფაქტიურად მთელი ნეიროქირურგიული რეზიდენტურის კურსი. 5-6 წელი გამომივიდა იქ ყოფნა და მე უკვე ქალაქ ანსბერგში უკვე პროფესორ ბენეშის ხელმძღვანელობით გადავედი უკვე უფროსი ექიმის მოვალეობის შემსრულებლად. წელიწად-ნახევარში დაახლოებით უკვე დამიშვეს სალიცენზიო გამოცდაზე და ნეიროქირურგიის ლიცენზიის ექიმ სპეციალისტის წოდების მიღების შემდეგ გადამიყვანეს უფროს ექიმად. 6 წელი ვიყავი უფროსი ექიმი და შემდეგ ასე ვთქვათ, პირველი მოადგილე. ხოლო 5 წელი. გერმანიაში ასე არის, რომ 4-5 წლის მუშაობის შემდეგ ამ თანამდებობაზე შეიძლება უკვე ხელმძღვანელის განაცხადი გააკეთო სხვა კლინიკებში. ისე მოხდა, რომ ზუსტად იმ საფეხურებრივ შემდეგ ეტაპზე ჩამოვედი სამშობლოში. ალბათ თავი განმაპირობებელი ფაქტორი ის იყო, რომ მე ალბათ გონებით არც არასდროს სწავს ვარ დასარჩენად და 2-3 წელი ალბათ თავიდან მეგონა რომ წავიდოდი იქ და მე დავბრუნდებოდი უკან. მე წამოვიდა კარიერული წინსვლა, ერთი მეორეს მიყვა ამასობაში შევეჩვია იქ ცხოვრებას და კი გამოვიდა 17 წელი. მეორე ის იყო, რომ ფაქტიურად დადგა ის საკითხი, რომ ან ახლა ან არასდროს და ამ დროს გამოჩნდა ღია გული, რომელმაც ამ ბაზისურ მატერიალურ ინსტრუმენტული უზრუნველყოფა გააკეთა ამ ღია გულში საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში და ეს ორი ფაქტორი დაემთხვა ერთმანეთს, ესე ვთქვათ, ან ახლა ან არასდროს და ეს ბაზისური, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აქ გამოიმართოს ნეიროქირურგიული საავადმყოფო იმ სტანდარტებით, რომელსაც 17 წელია ვაკეთებ. ამიტომ ჩამოვედი. ქართული მედიცინა და სტრუქტურა თვითონ საავადმყოფოში და როგორც სადა დედამიწა ისე განსხვავდება გერმანულისგან, ამიტომ ამის ილუზია არც ჰქონდა, რომ ყველაფერი ისე გამართული დამხდებოდა, თუმცა ამისკენ მინდა რომ წავიდეთ. ეს აპარატურა და მატერიალური ტექნიკური უზრუნველყოფა, ეს არის ალბათ ის ბაზისი, რაზეც შეიძლება ეს ყველაფერი დაშენდეს და მივიდეთ იქამდე, რაც რომ გამართულად და გამართულად იმუშაოს ყველა სტრუქტურამ და ყველა რგოლმა. პაციენტებს მიგაწოდოთ მაღალხარისხიანი დასავლეთ ევროპული მკურნალობა და შესაძლებლობა ქონდეთ აქ საქართველოში ამის და არ მოუწიოთ საზღვარგარეთ წასვლა. და ამავე დროს ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ახალგაზრდები, რომლებსაც მათ ინსტიტუტი დაამთავრეს, უნივერსიტეტი დაამთავრეს, სურთ ნეიროქირურგება აქ მიიღონ საქართველოში ეს სრულყოფილი ბაზისურიდან დაწყებული მაღალხარისხოვანი მაღალკვალიფიციური განათლება, როგორც ისეთ ღია გულის საუნივერსიტო კლინიკა არის და სტუდენტობისთან დავიწყებთ მათთან ლექციების ჩატარებას, რომელსაც მიეწოდება ზუსტად ის ცოდნა, რაც სტუდენტისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ შეიძინოს უნივერსიტეტში სწავლისას.
ასევე გეგმავთ რომ იყოს რეზიდენტურა ნეიროქირურგიაში და უკვე ინსტიტუტის პოსტდიპლომური განათლების ბა მიიღონ აქ ჩვენთან ინსტიტუტ დამთავრებულებმა. მთავარი მიზანი არის რომ აქვე ადგილობრივად დავაყენოთ ესეთი მაღალკვალიფიციური ნეიროქირურგიული კადრი, რომელიც მომავალში უფრო მეცისამს, უფრო კიდე წინ წაიყვანს ამ დარგს და მაჯურებს მე.